Valia Vanishvili, Ilia Chavchavadze, Eronuli Premiit da Agjildoves mas Jildo gaceuli gansakutrebuli ghvatslistvis ergo. Saokupatsio khastan mdebare sopel Khurvaletshi ghonisieba dges shedga. Detalebs Irakli Koshadzis mier momzadebul siuzhetshi nakhavt. Khmata umravlesobit es Jildo tslevandel tsels enicheba sopel Khurvaletis okupirebul natsilshi mtskhovreb. Kalbatons, Kalbaton, Eter, Valia Vanishvilis. Საზოგადოების განვითარებისთვის გაწეული განსაკუთრებული ღვაწლისთვის ილია ჭავჭავაძის ეროვნული პრემიით სოფელ ხურვალეთის ოკუპირებულ ნაწილში მცხოვრები ვალია ვანიშვილი დააჯილდოვეს. Სიმამაცისა და ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლის სიმბოლოდ ქცეული ქალი ილია ჭავჭავაძის საქველმოქმედო ფონდის ყოველწლიური ჯილდოს გადასაცემად გადაწყვეტილების მიმღებს სარეკომენდაციო საბჭომ ერთხმა დაირჩია. Samokalako tavdadebis tvis, gmirobis tvis, sheizleba itkvas, soredam antisaokupatsio ideidan gamomdinare, gadatsqvita khmata umravlesobit ro davajildovot, svatshoris pirvelat Kalbatoni, da pirvelat Tbilisis garets mtskhovrebi adamiani, Kalbatoni Eter Valia Vanishvili, romelits mtskhovrobs am soplis okupirebul natsilshi, romlis sakhli da mitsa gaqo okupantma mavtokhlartit da gadmosla ar sheuzle da es Kalbatoni, a es mokhutsi Kalbatoni inarchu Am tavis ert namțet mițas, ro arcea uvarde socupan scalt. Tu că vin mi aris, am un atebuli, rogurt, samokala cohirse, rogurt, adamianuri, da, erunuri, valis, irnatla, absolut bune privat, mohtis, magaliti, es aris ert ertist, ori tais Kalbatoni, romli și sa hebat, smem gonim, telma sa cartulum, tis da aram, ardu sa cartulum, da, es Kalbatoni aris simbolul aseve, ilia ucavacis, aișe mukmede bisim. Თავარი პერსონაჟებისა, აი რაღაცნაირი განსახიერება მათი, რომლებიც თავიანთი პრინციპებით, თავიანთი ფასეულობებით ყოველთვის გამოხატავდნენ რაღაც ყველაზე მნიშვნელოვანს, ყველაზე ძვირფას, როგორც ქვეყნისათვის, ასევე ღვთისათვის და საოკუპაციო ხაზთან რამდენიმე კილომეტრში ღია სივრცეში გამართულ დაჯილდოებაზე ააჟღერეს საქართველოს ჰიმნი და ვალია ბებოს გმირობაზე ვრცლად ისაუბრეს. სხვადასხვა სფეროში მოღვაწე პირები აღნიშნავდნენ რამდენად მნიშვნელოვანია ყველა მოქალაქემ გამოიჩინოს ის სიმტკიცე მტრის წინააღმდეგ, რასაც 85 წლის ქალი იჩენს. Ხელანდელი გამოწვევების ნიმუშია ის კაპიტონი ვალია, რომ დღეს ასე მდგომარეობაში, როცა ოკუპირებულია საქართველო და ამას გარდა ისიც გარკვეულად დასუსტებულია საზოგადოება, რომ იძახიან, რომ აი ჩვენ ვერ ვიბრძოლებთ, ჩვენ დავთხმოთ, რაღაც ესეთი იდეები მოდის, აი თორემ დაგვიპყრობენ, ჩვენ ხმა მოვიღოთ, ხომ ასე. ამიტომ საქართველოს შემოვიდა დიდი ნაწილი რუსები ყველგან ტყის გარეშე და ტერიტორიებს იპყრობენ, ხო? ახლა ცოტა ხანში ჩინელები მოვლენ. ამ დროს Kalbaton Valias გმირობა იქ იდგეს და გვითხრას, აი მე შემიძლია ვიბრძოლო. თქვენც უნდა იყოთ ჩემთან ერთად, ხომ? ეს არის ანიმოში. Თითქოს უსამართლობის გზა, შევიწროების გზა არის ქრისტიანული გზა. Პირიქით, ესე ვთქვათ, საკუთარი თავი, საკუთარი საცხოვრებელი, აქედან იწყება ადამიანის იდენტობა, კონკრეტულობა, ამის დაცვა არის, ესე ვთქვათ, ქრისტიანული გზა და არა დათმობა, არა შეგუება, არა მსხვერპლად და დამნაშავე საკუთარი თავის აღიარება. მნიშვნელოვანია ილიას სახელით საქართველოში, ყოველთვის რეგიონში, ილიას გზა არის სახელმწიფო ერთობა, ილიას გზა არის ერთიანობა, ილიას გზა არის ევროქრისტიანული სივრცე და ზუსტად ილიას გზა ის, რომ მეფეებისა და ომების იქით ადამიანები გამოვიდნენ არენაზე. Valia Vanishvili Ilia Chavchavadzis ეროვნული პრემიის მეშვიდე მფლობელია. Მანამდე სარეკომენდაციო საბჭომ ჯილდო კათალიკოს პატრიარქ ილია მეორე საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიას, ეროვნულ ბიბლიოთეკას, მწერალ როსტომ ჩხეიძეს, ილიკო და ნინო სუხიშვილებს და მეცნიერ ზურაბ კიკნაძეს გადასცეს.
Absoluturat, განსხვავებული ადამიანები, განსხვავებული პროფილის მქონე ორგანიზაციები ჯილდოვდებიან ამ ჯილდოთი, თუმცა ყველას გვერთიანებს ერთი რამ, რომ ეს არის საქართველოს სახელმწიფოს და ქართული საზოგადოების განვითარებისთვის გადადგმული რაღაც ნაბიჯები, რომელიც შეიძლება ინდივიდუალურადაც შეძლოს ადამიანმა ან ორგანიზაციული სახით, და ეს არის მნიშვნელოვანი. ილია ჭავჭავაძის ეროვნული პრემია 2017 წელს ილიას 180 წლის თავზე დაარსდა და მას შემდეგ ყოველწლიურად გაიცემა.